გამარჯობა, ამ ვიდეო გაკვეთილში ჩვენ ვისწავლით თუ როგორ დავიცვათ თავი ეგრეთ წოდებული სამი მეგობრის მეთოდით Facebook-ის გატეხვისგან. ეს მეთოდი აღწერილია წინა ვიდეო გაკვეთილში, თუ არ გინახავთ ის ვიდეო გაკვეთილი, გირჩევთ რომ აი სადღაც აქ გამოჩნდება, დააკლიკოთ და აუცილებლად ნახოთ როგორ ტყდება ამ მეთოდით Facebook-ი. თუ უკვე ნახეთ ეს ვიდეო გაკვეთილი და გაინტერესებთ როგორ დაიცვათ მსგავსი მეთოდით სხვისი თავდასხმისგან თავი, მაშინ მიყევით შემდეგ ინსტრუქციას. აი თქვენს Facebook-ის გვერდზე გაივალეთ ჩვეულებრივად ავტორიზაცია, შემდეგ გადადით თქვენს პარამეტრებში. პარამეტრებ გვერდზე უნდა შეხვიდეთ უსაფრთხოება განყოფილებაში, აი აქ უსაფრთხოებაში და არის აქ ესეთი ჩამონათვალი სანდო კონტაქტები, ვისაც ინგლისური მენიუ გაქვთ, იქნება Trusted Friends. შეხვალთ რედაქტირებაში და აქ აი ძალიან კარგად არის განმარტებული რა არის ეს სანდო მეგობრები, სანდო კონტაქტები, როგორ უნდა გამოიყენოთ. თქვენ ერთადერთი რაც გევალებათ, უნდა დააჭიროთ ამოირჩიეთ სანდო კონტაქტები, დაადასტუროთ აქ რო გნებავთ სანდო კონტაქტების არჩევა და შემდეგ აქ ჩაწერთ თქვენ მეგობრებს, მეგობრებთა სიიდან ვინც გინდათ და მათ აირჩევთ სანდო მეგობრებად. ანუ კიდევ ერთხელ მარტივად დაგიხსნით რა არის ეს სანდო მეგობრები, თუ ვინმე ცდის რომ გაგიტეხოთ Facebook იმ მეთოდით, როგორც ჩვენ უკვე წინა ვიდეო გაკვეთილში ვნახეთ, მაშინ მას თავად კი არ შეეძლება არჩევა იმ ადამიანების, ვისაც გაუგზავნის ამ პატარა კოდებს, არამედ Facebook-ი ავტომატურად თქვენ სანდო მეგობრებს გაუგზავნის ამ კოდებს. ანუ მარტივია, ყველაფერი ადვილად გასაგები, როდესაც ვინმე გიტეხავთ Facebook-ს, კოდები ეგზავნებათ არა მის მიერ არჩეულ ხალხს, არამედ თქვენ მიერ არჩეულ ხალხს. ამასთანავე უფრო მარტივი მეთოდი, თუ არავის არ ენდობით და გონიათ რომ ნებისმიერი შეიძლება ცუდად გაგეხუმროთ, გირჩევთ რომ ეგეთი რაღაც გააკეთოთ. პირადად მე ეგრე მაქვს გაკეთებული. გააკეთეთ ახალი Facebook-ი, შექმენით ახალი ეკაუნთი და დაიმატეთ მეგობრებში ის ეკაუნთი. სანდო მეგობრებში მონიშნეთ ერთ-ერთ ეკაუნთად, ერთ-ერთ სანდო ეკაუნთად სწორედ ესეთი ეკაუნთი, ანუ თქვენ მიერ გაკეთებული რაღაც სულ ეკაუნთი და კოდი გაეგზავნება ორ სხვა მეგობართან ერთად მასაც. შესაბამისად, ამ ეკაუნთზე წვდომა მარტო თქვენ გაქვთ, იქიდან კოდს ვერავინ ვერ მიიღებს, აქედან გამომდინარე ვერავინ Facebook-ს ვერ გაგიტეხავთ. ეს იყო ჩვენი პატარა ვიდეო გაკვეთილი სანდო მეგობრებთან დაკავშირებით. გისურვებთ წარმატებებს, თუ რამე კითხვები გექნებათ, დაწერეთ ქვემოთ კომენტარებში. გამოიწერეთ ჩვენი არხი. დროებით.